რა არის მითი? მითი სიცრუისა და პროპაგანდის გავრცელების ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი იარაღია. მას კონკრეტული ავტორი არ ყავს. რაც უფრო სახალხო ხდება მითი, მით უფრო ძლიერია. მას ექოს ეფექტიც აქვს. ასმაკაცმა თუ მოისმინა მითი, ის თავად ხდება უკვე გამავრცელებელი. ასეა ნატოს შემთხვევაშიც. ჩრდილო ატლანტიკურ ალიანსზე ჩვენს ქვეყანაში უამრავი მითია გავრცელებული. უფრო მეტად ეს მითი გავრცელებულია იქ, სადაც რუსული პროპაგანდა ყველაზე ძლიერია. ეს გამყოფი ხაზის მიმდებარე სოფლებია. ჩვენ ოკუპირებული ცხინვალიდან სულ რამდენიმე მეტრში ვიმყოფებით. ეს სოფელი ერგნეთია, სადაც ნატოზე უამრავი მითი არსებობს. იქ სადაც 2008 წელს ბომბები ცვიოდა, იქ სადაც რუსული ძალა და აგრესია ყველაზე მეტად იგრძნობოდა მოსახლეობაში, ნიჰილიზმია. ადგილობრივების ნაწილი ამბობს, რომ საქართველოს გაწევრიანება ნატოში არ მოხდება. ამის თქმის მთავარ საფუძველს ერგნეთელებს ის მითები აძლევს, რომლებიც ასე მრავლად არის გავრცელებული. გამყოფი ხაზის მიმდებარე სოფლის მოსახლეობა ფიქრობს, რომ ოკუპირებული ტერიტორიებით ჩრდილო ატლანტიკურ ალიანსში მოხვედრა არარეალურია. ნაწილს კი მიაჩნია, რომ საქართველოს გამო ნატოს წევრი ქვეყნები რუსეთს ომს არ დაუწყებენ. მე ერთადერთი ვიცი, რომ არ არსებობს ჩვენი გაწევრიანების შანსი. რატო? არ ვიცი, ყოველ შემთხვევაში ამდენ ტერიტორიებს წაღებული აქვს რუსებს და თუ დანარჩენი კიდე არ წაგორთო, თავის გარუნას ადაკარგავს რუსეთს საქართველოში. მეგრე ფიქრობ. იმ შემთხვევაში თუ გაწევრიანდა საქართველო ნატოში? აბა რა ვიცი, მეგრე ფიქრობ, რომ სუნახებს ვიყოთ ჩვენ. ეხლა ისეთ მიგდებულ უკმაში რომ ცხოვრობდეთ სადღაცაი მიყურებულ ხანაში, როგორც მონღოლეთი, ეგეთ ის ფისტა შევინტერესებთ, მაგრამ სტრატეგიულად ეგეთია თქვი ჩვენი ადგილი საქართველო, რომ საქარავნო გზა არის და არ დაკარგავს რუსეთი ამებს. არ დაუშვებს მე ჩემ სახლში, ვის შემოუშვებს? საქართველო რუსეთის სახლია? ჰა? ტერიტორიულად ესე იყო ძველაცა და თუ რაღაცა დამანგრიოს გამაფუჭეს, მაგრამ ეს ესე ხო ხედავ, აწვალებიან ამოდენა ხანი ხალხსა, დღესა ხვალა, დღესა ხვალა, დღესა ხვალა და საშველი არსაზარა ჩემს არაფერი. აუ ეხა მითები რაც არის ზოგადად გავრცელებული, ისინი ის არის, მაგრამ ну а ეხა НАТО დაგვანგრევს, НАТО იდენტობას წაგვართმევს ეროვნულ და ესეთი რაღაცები, ну რასაც მე პირადად მე არ მჯერა, მაგრამ არის სოფლის მოსახლეობის გარკვეულ ნაწილში არის ასეთი მოსაზრებები. იმ შემთხვევაში თუ გავწევრიანდით ნატოში, რა შეიძლება ჩვენ ქვეყნისთვის? უსაფრთხოების კუთხით ძალიან ბევრი რამ. ალბათ ცხოვრების დონის აწევის კუთხით, იმიტომ რომ მე არ ამჯერა მაგალითად არ ნატომა დაუწყოს რუსეთს საქართველოს გულისთვის. და ხოვი ნატო. რავი, თუ მართლა დემულებაში არ გავწევრიანდები და ის რატომაზე დაუწყებს? იმ შემთხვევაში თუ გაწევრიანდება საქართველო, მაშინა ვალდებულება ექნება სოფლიოი და თავისთავად დაუწყებს მარას. თავი საქმე. ნატოში როგორ უნდა შევიდეთ? რაც დაპყრობილია რუსეთს მიერ, იმიანად თუ იმის გარეშე? თქვენ რას ფიქრობთ? მე არ ვიცი, მე გეკითხები. თქვენ მეკითხებით რა არის ნატო და არ ვიცი რა არის ნატო. იმ შემთხვევაში თუ გაწევრიანდება ჩვენი ქვეყანა ნატოში, თქვენი აზრით რა შეიძლება? მე ოფიციალურად დაუკანონდება რუსეთს სამაჩაბლო და აფხაზეთ. მეტი არ რა უნდა შეიცვალოს? ჯერ ვინ გვიღებს? რა კარი გაგვიღებს ბორზანტო გეუნია? ჯერ ვინ გვიღებს? მე რა კიდე დაუკანონებს დაპყრობილ ტერიტორიას ექნება. თუ უფრო მეტი არ მიაყოლეს კიდევ რუსებმა. ნატოსა და ევროკავშირის საკითხებში ექსპერტი პროფესორი არინა თავაქარაშვილი მიიჩნევს, რომ მითები ნატოს შესახებ ხელოვნურია და ეს რუსული პროპაგანდის ნაწილია, რომელიც მოსახლეობას, როგორც სხვადასხვა მედია საშუალებებით, ასევე სოციალური ქსელებითაც მიეწოდება. მითები იმის შესახებ და ეს ხელოვნური მითი იმის შესახებ, რომ ნატოში გაწევრიანების შემდეგ ჩვენი ტერიტორია აღარ გაერთიანდება და ვერ იქნება საქართველოს ერთიანი, ეს მხოლოდ ღიმილის მომგვრელია. ნუ გავიწყდება, რომ ასეთი პროცესის წინაშე იდგა დიდ გერმანია და გაერთიანების შემდეგ, როცა ნატოს წევრი გახდა, შემდგომში გაერთიანდა და ისევ ერთიანი გერმანული სივრცე არსებობს. არსებობს ის მოსაზრება, რომ აქ ბაზები განთავსდება, ჯარი განთავსდება. რა თქმა უნდა, ნატოს ხელშეწყობა, ნატო არის უსაფრთხოებაზე, სახელმწიფოებრივ განვითარებაზე, რომელშიც თავისუფლება, სახელმწიფოებრიობა, ადამიანის უფლებები უნდა იყოს დაცული და ამას ჭირდება უსაფრთხოებისთვის საჭირო ნორმების განხორციელება.
და ეს ნამდვილად მოხდება. თავაქარაშვილი განმარტავს, რომ ჩრდილოატლანტიკური ალიანსი მხოლოდ სამხედრო გაერთიანება არ არის. მას მაგალითად პოსტსაბჭოთა ქვეყნები მოჰყავს, რომელთა ეკონომიკა მნიშვნელოვნად გაუმჯობეს და მას შემდეგ, რაც ალიანსში გაწევრიანდნენ. და ნატო არ არის ორგანიზაცია, რომელიც მხოლოდ სამხედრო კუთხით ხედავს სახელმწიფოთა განვითარებას. ნატომ შეძლო დაეღწია თავი ამისის გარდა იმისა, რომ უსაფრთხოებაზე იზრუნოს, ის ხელშეწყობის მექანიზმებს ახორციელებს სახელმწიფოთა შორის ურთიერთობასა და განვითარებაში. ეს ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია და მომავალში ჩვენი თავისუფლების დაცვა, ჩვენი უსაფრთხოების დაცვა გადის ამ გზაზე. რა თქმა უნდა, ეს არ უნდა იმპერიული აზროვნების რუსულ ხელისუფლებას, რა თქმა უნდა, ეს უნდა ქართველ ხალხს, ეს უნდა მომავალ სახალგაზრდობის სახით და ეს ჭირდება ქართულ სახელმწიფოებრიობას. ჩრდილოატლანტიკური ხელშეკრულების ორგანიზაციის ძირითად ამოცანას წარმოადგენს ალიანსის წევრი ქვეყნების თავისუფლებისა და უსაფრთხოების უზრუნველყოფა, როგორც პოლიტიკური, ისე სამხედრო თვალსაზრისით. ნატო იცავს მოკავშირეების დემოკრატიის საერთო ფასეულობებს, პიროვნების თავისუფლებას, კანონის უზენაესობასა და უზრუნველყოფს კონფლიქტების მშვიდობიანად მოგვარებას. ნატო არის საერთაშორისო ორგანიზაცია, რომლის წევრი ქვეყნები ინარჩუნებენ სრულ დამოუკიდებლობასა და სუვერენიტეტს.